გოგოებო, რამდენი ხანი უნდა გელოდოთ? მასკოტ, დღეს ვარჯიში არ გვექნება, იმიტომ რომ მხოლოდ მე და ნასტია ვართ. კნოპა და მერი გაციებულები არიან. დიანა, კიდევ ვერ გავიგე. აი ისმა როგორ გამიკეთა ეგ? პიცა როგორ მარჩია მე? ნასტია, დაწყნარდი, არ გესმის, შეიძლება სპეციალურად აკეთებს, რომ გაგაბრაზოს ან შური იძიოს რამენაირად. თუ მართლა იმიტომ აკეთებს, რომ გამაბრაზოს, მაშინ მშვენივრად გამოსდის. ეგრე გააგრძელოს. აი ის, გამარჯობა. ნასტია, ყურადღება არ მიაქციო. აი ის, აბა დღეს რას ვაკეთებ? სკოლის მერე კაფეს დავუკეტავ და ტიტანიკს ვუყუროთ. ძალიან მაგარი ხარ, თან ჩემი საყვარელი ფილმი აგირჩევია. ხო, თან VIP ბილეთები ვიყიდე, იქ არასდროს არ ვყოფილვარ. ნასტია, თავი ისე მოიკატუნე, ვითომ ვერ ამჩნევ, დააიგნორე. დიანა, ეგ როგორ გავაკეთო? მისმინე ნასტია, ახლა ჩვენი ცხოვრების საუკეთესო პერიოდი გვაქვს. თინეიჯერები ვართ და არ უნდა ვიტიროთ ვიღაც ბიჭების გამო. ხო, არ უნდა ვიტიროთ, მაგრამ შემიძლია ავდგე და დავარტყა ამ პიცას. ისე პიცა, როგორი პოპკორნი გიყვარს? კარამელის, ოღონდ მარილიანი. ხო, ჩემი საყვარელიც ეგაა, ყველის არ მიყვარს. აი, მორჩა. ნასტია, დაწყნარდი, თინეიჯერები ვართ და არ უნდა ვიტიროთ სხვების გამო, ხომ ვთქვით, არა? ხო, მაგრამ დიანა არ გესმის, აი ისმა მითხრა, რომ მისი საყვარელი პოპკორნი იყო ყველის, როგორც მე. კარგი გასაგებია, ესე იგი ცუდად ხართ. გოგოებო, ახლა მერის ველაპარაკე და მგონი ცუდად საერთოდ არ არის. სადღაც ხმაურიან ადგილას იყო, მგონი მოლში შოპინგობდა. კარგი, ხვალ მერი მოვა სკოლაში და დაველაპარაკები. დიანა, აი ისე რა გავაკეთო, მირჩიე რამე. არაფერი ნასტია, უბრალოდ გაერთე, თინეიჯერი ხარ. გაერთე. ხო, აღარ მინდა არც აისი და არც მისი მჟავე ლატე. კარგი. მგონი იეჭვიანა. ის არ მადარდებს, წამო კაფეში წავიდეთ, ლატეს გაგიკეთებ. გოგოებო, მოიცადეთ, მე რა გავაკეთო? აბა, მასწავლებელო მაიკ. მიმიღებთ სკოლაში? მია, თუ გინდა რომ სკოლაში მიგიღოთ, ჯერ რაღაც ტესტები უნდა დაწერო, რომ შენი ცოდნა შევამოწმოთ. და გოგოებო, თქვენთან სალაპარაკო მაქვს. არა, რა ტესტი იქნებ ტესტის გარეშე მოვაგვაროთ. მასწავლებელო მაიკ, იჩქარეთ, მალე დასვენება იქნება და ეს ჩემი პირადი დროა. ხო, მასწავლებელო მაიკ, ლეილას უნდა რომ წავიდეს კაფეში და რაიანთან დაჯდეს. არა მია, ტესტის გარეშე არ შეიძლება. და გოგოებო, თქვენი დავალებაა, როდესაც მიას სკოლაში მივიღებთ, მას პარტნიორობა გაუწიოთ. მე მათთან ერთად? არა, მასწავლებელო მაიკ, მირჩევნია ჩირლიდერებთან ვიყო. არა, ლეილა ჩემი მარჯვენა ხელია და ის შენ კონტროლს გაგიწევს. გილოცავ ლეილა. მადლობთ, ძალიან მიხარია. კარგი მასწავლებელო მაიკ, შეიძლება წავიდეთ? გოგოებო, კარგი, თავისუფლები ხართ. აი მია, შენი ტესტი, სამი გვერდი ექვსი შეკითხვა. წარმატებები მია. იმედი მაქვს ჩაფლავდები. ძალიან იღბლიანი ვარ, მეც ვირთხა უნდა გავხდე? მია, ჩუმად იყავი, გაკვეთილისთვის ვემზადები. ვინმეს აისი გინახავთ, ცხელი შოკოლადი მინდა. რაიან, აისი აქ ორ წუთში იქნება. მგონი ჩვენი კაფის განრიგი დაგავიწყდა. კოსტია, დღეს რას გავაკეთებთ? რავი. არაფერს, დღეს კოსტა მთელი დღე ჩემთანაა სალათისფერი არ მოვიდა და ამიტომ ერთად ვითამაშებთ. ხო, უნდა ვითამაშოთ. კოსტა! პატრიკ, ეს ნიწლავი შენ დადე. პროვასტი იქნება, არ გინდა ჯიჯის გაუკვირდება. რატომ გაუკვირდება? უბრალოდ თინეიჯერები ვართ, ტუჩებზე ვაკვოცებთ. რაო, პატრიკ? ჯიჯი, მერე აგიხსნი. ასახსნელი არაფერია. პროვასტი, ამდენი ხნით არა. გამარჯობა. აი ის ორი ცხელი შოკოლადი. აი ის აქ არ არის. მეც ჩემს ცხელ შოკოლადს ველოდები. დარწმუნებული ვარ პიცას კოცნის რომელიმე საპირფაერშოში. ნასტია ხომ შევთანხმდით, არანაირი გლოვა. კარგი დიანა, დავლიოთ ჩვენი მწვანე ჩაი და წავიდეთ აქედან. კოსტა, დიმას რა სჭირს? კიდევ დიანა უყვარს? კარინა, სხვა ადგილას დაჭექი, ვერ ვხედავ. ხო, სალათისფერი არ არის და დიმა ისევ აპირებს, რომ დიანას თავის გრძნობებზე უთხრას. დიმა, ნამდვილად არ გირჩევ, რომ დიანას გაეკიდო, მწვანემ რომ გაიგოს პრობლემები გექნება. კარინა, მე ვის მივსდევ, უბრალოდ აქვსი ვარ, საერთოდ არ ვმოძრაობ. გამარჯობა, რაც გინდათ შევუკვეთეთ, აი ისე აქ არის. აი ის მე მინდა. ვა, ძლივს მოხვედი, ჩემ ცხელ შოკოლადს უკვე 15 წუთია ველოდები, 15 წუთი, არანაირ ტიპს არ მიიღებ. ნუ მიყვირი, ცხელ შოკოლადს საერთოდ არ გაგიკეთებ. აი ის მე ლატე მინდა. იმედი მაქვს ეგ მილები გაწყდება და მთელი კაფე ცხელი შოკოლადი დაივსება, თქვენს ყურებამდე. რაო? ეს რა იყო? მოიცა, ზარი გატეხა? რაიან, დაბრუნდი. ვაუ, რაიანს შეხედე? ხო, აი ისე იმსახურებდა. გააკეთოს ახლა თავისი ზარი. მეგობრებო, რაიანის დამსახურებით დღეს კაფე არ იმუშავებს. დახმარება გჭირდება? არა, მივხედავ. იანა, შეხედე, მე მელოდება. ლეილა, არა მგონია, არც კი გიყურებს. იანა, გეუბნები, რომ მე მელოდება თქო. გამარჯობა რაიან, გამარჯობა რაიან. გოგოებო, ახლა კარგ ხასიათზე არ ვარ. ლეილა, კაბაზე ხვალ ვილაპარაკოთ. ლეილა, წამო წავიდეთ. იანა, არა. რაიან, იცი რა, კაბაზე სასაუბროდ არ მოსულვარ. ვფიქრობდი და ერთმანეთს ვესაუბრებით, მაგრამ არსად არ მივდივართ. მოდი, სადმე წავიდეთ. არ ვიცი, არ ვარ ხასიათზე, არსად წასვლა არ მინდა. რაიან, გავისეირნოთ სადმე, მოგიკეთდებოდა ხასიათი და ცხელ შოკოლადს ეს იზღება ცხელი შოკოლადი. ლეილა, მგონი უნდა წავიდეთ. კარგი, რაიან, ხვალ გნახავ, იანა. ლეილა, წავედით. აბა მეგობრებო, მზად ხართ? სმაილ, დღევანდელი ვარჯიში ძალიან რთულია. სმაილ, მე მზად ვარ, დავიწყოთ. სო, დავიწყოთ. 1 2 3. გომბეშოებო, გადით ჩვენი დარბაზიდან. ხო, აქ ვარჯიში გვაქვს, თქვენ რას აკეთებთ? არ გინდათ რომ გვეთამაშოთ? თქვენთან ვითამაშოთ? ხო, 3-3-ზე. მოიცა, გვეხუმრებით თუ ახალი კალათბურთის ჯგუფია სკოლაში? გომბეშოებო, ენერგიას წყვილად ნუ დახარჯავთ, ჩვენთან შანსი მაინც საერთოდ არ გაქვთ. ქერა, ბურთი მომეცი. მეგობრებო, ბურთს არ მაძლევს. ჩვენ შანსები გვაქვს, ვითამაშოთ თუ გეშინიათ, მხოლოდ სამქულიანებს ჩავაგდებ, შეუძლია. სმაილ, მგონი ესენი არ შეგვეშვებიან. კარგი, რამდენიმეჯერ ვასროლინოთ, მერე ბურთს ავიღებთ და წავლენ. გომბეშოებო, კარგი, დავიწყოთ. მეგობრებო, მართლა უნდა ვეთამაშოთ? ხო, ტიმურ, ვითამაშოთ. აბა, რას ფიქრობთ? ვა. ჩვენ შეგვიძლია. სმაილ, მგონი თამაში მართლა იციან. არ ვიცი, იქნებ ღამეს ვარჯიშობდნენ. გოგოებო, მორჩა ხო ჩავებდეთ, ახლა შეგეძლიათ წახვიდეთ, ჩვენ უნდა ვივარჯიშოთ. ტიმურ, არ გინდა ამაღამ გავისეირნოთ საყვარელო? ხო იცი რომ მე და კნობა ერთად ვართ. მაქს, ვხედავ რომ შენი მერი არ მოსულა სკოლაში, ალბათ დაშორდით. არა, მე და მერი ერთმანეთს არ დავშორებულ ვართ. მორჩა გომბეშოებო, ბურთები ხო ჩააგდეთ, შეგეძლიათ წახვიდეთ, ჩვენ უნდა ვივარჯიშოთ. თან ჩირლიდერები თუ მოვლენ დაგერხევათ. და შენ სმაილ რა გეგმები გაქვს ამ საღამოს? კი, ჩემი გეგმაა რომ საღამოს დიანასთან ერთად კინოში წავიდე, ახლა დაიკარგეთ. რა უხეშები ხართ, მაგრამ შენი თმა ისეთივე ლამაზია როგორც ჩემი. კარგით გოგოებო, მორჩა, უნდა წახვიდეთ, თან ჩირლიდერობის მასწავლებელი გელოდებათ. ეს ნორმალურია, შემოვიდნენ და ვარჯიში ჩაგვიშალეს. მაქს, რადგან გომბეშოები შემოვიდნენ, არ ნიშნავს, რომ ვარჯიში გაუქმდა. მიდი, ვიწყებთ. 1 2 3. ნასტია, როგორ? აი ასე, დიანა, უყურე და ისწავლე. კარგი, ახლა გაჩვენებ მე. დამაცადე? მოიცადე, ბოლოა. გოგოებო, წამოდით, ცოტა მაინც ვივარჯიშოთ. აბა ეს კოსტუმი ტყუილად მაცვია, გავრეცხე, გავემზადე და რისთვის? მასკოტ, დღეს ვარჯიში არ იქნება. დიანა, არა! ლეილა, მგონი ძალიან ცუდი იდეაა. არა, იანა, ეს დამეხმარება რაიანთან დაახლოებაში. ლეილა, ძალიან მაგარი მეთოდია, შენს მეგობარს გზავნი ბიჭთან, რომელიც შენ მოგწონს. ხო, იანა, წახვალ და გაარკვევ რა მოსწონს, რა არ მოსწონს, როგორი ნამცხრები მოსწონს, შოკოლადის, ვანილის. უფრო დამეხმარება, უფრო ჩქარა დავიწყებ ურთიერთობას. ლეილა, ხო მიბედით, დაინახე როგორ ხასიათზეც არის, იქნებ გამაგდოს, არ გაგაგდებს. მიდი, იანა, გთხოვ. კარგი, მეგობარო. ლეილა, ვალში ხარ. დაგელოდები საპირფარეშოსთან. გოგოებო, კარგი, თქვენ თუ ჩემი იგნორი უნდა გააგრძელოთ, მაშინ მე თვითონ ვივარჯიშებ. მასკოტ, არ გესმის, ორნი ვართ, ორი ჩერლიდერი გვაკლია, ვერ ვივარჯიშებთ ეგრე, ყველა უნდა იყოს აქ. მასკოტ, დღეს გავაცდენთ, მაგრამ ხვალ ვივარჯიშებთ ძალიან მაგრად. დიანა, დიანა! გასაგებია, მაშინ ხვალ ვნახოთ რა იქნება. ბაჭია ჩირლიდერებს ამ ბოლო დროს ძალიან რთული ცხოვრება აქვთ, პერსონალური პრობლემები უკვე ვარჯიშსაც უშლის ხელს. დიმა, იქნებ არ გინდა. კოსტა, გვიგრძნობ რომ შანსი მაქვს, თან სალათისფერიც არაა სკოლაში. დიანა. უი, ფეხბურთელებო, გამარჯობა, თქვენც მოხვედით რომ ფეხბურთი ითამაშოთ? დიმა, ჩემი აზრით არ გამოვა. კოსტა, გაჩუმდი. დიანა, შეიძლება შენთან ერთად ვითამაშო. დიმა, რა ხდება? დღეს მწვანე არ არის სკოლაში და მოხვედი რომ სიყვარული ამიხსნა? არა დიანა, არაფერს არ გეტყვი, ჩვენ ისედაც ყველაფერი ვიცით ერთმანეთზე. დიანა, რა თქმა უნდა. სმაილი ცუდად იგრძნობს თავს, რომ იცოდე. დიმა, დაწყნარდი, შეყვარებული მყავს, ხომ იცი და შენც გყავს შეყვარებული. თუ გინდა შეგვიძლია მეგობრები ვიყოთ ან ფეხბურთი ვითამაშოთ, მაგრამ ორი გოლი უნდა გავუტანო ნასტიას კიდევ. დიანა, მოდი კოცნაზე ვითამაშოთ. დიმა, მოიცა გინდა რომ მე შენ გაკოცო? რატომაც არა, აბა თანახმა ხარ? დიმა, მე ფლირტავები? კარგი დიანა, მე წავალ, შეგვიძლია მოგვიანებით ვითამაშოთ წარმატებები. ნასტია, არსადაც არ წახვალ. აბა დიანა, ვითამაშოთ კოცნაზე. არა, დიმა, ეგრე არ ვითამაშებთ. კარგი, მაშინ ისე მაკოცე. უბრალოდ გაკოცო, დიმა, ეგრე არ გამოვა. თუ გინდა რომ გაკოცო, უნდა ვითამაშოთ სიმართლე და მოქმედება. კოსტა, როდის გადაწყვიტა დიმამ, რომ ისევ დიანას გაკიდებოდა? უკვე ვუთხარი, რომ შანსი არ აქვს, დიანა სმაილთან არის და სალათისფერ თანას დაერხევა. ხო, კოსტა, გაოცებული ვარ და დიანაც ეფლირტავება. ჩემი აზრით ამას ძალით აკეთებს. დიანა, სიმართლე თუ მოქმედება, რა თქმა უნდა თანახმა ვარ. კარგი, დიმა, მაშინ აირჩიე სიმართლე თუ მოქმედება. სიმართლე. მითხარი, რომელი იყო შენთვის ყველაზე კარგი კოცნა? ჩემი ყველაზე ექსტრემალური კოცნა საბეფარეშოში იყო სკოლაში, გახსოვს? დიმა, დიანა, მე მგონი შენთან ერთად კოცნაზე საუბრობს. დიანა, ახლა შენი ჯერია, სიმართლე თუ მოქმედება. ნასტია, გასაგებია, მოქმედება დიმა, მოქმედებას ვირჩევ. დიანა, მაშინ წავიდეთ და ის ექსტრემალური კოცნა გავიმეოროთ. დიანა, შარში ხარ. დიმა, მოიცადე, ეგ რას ნიშნავს? უნდა გაკოცო, ან უარს თუ ვიტყვი, მაინც მიწევს შენთვის კოცნა? დიანა, წესები ასეთია, სიმართლე თუ მოქმედება. კარგი, დიმა, წავიდეთ, მატყუარა არ ვარ. რა? დიანა! ნასტია, სმაილი ვერ გაიგებს, მაგრამ თან არ დავნებდები. წავედით. ვა, მგონი დიანას გრძნობები კიდე აქვს. კარგი, აი ეს ნუ ნერვიულობ, თინეიჯერები არიან, პრობლემები აქვთ. ზოგჯერ ყოველთვის პრობლემები აქვთ, ყოველთვის უფასოდ უნდათ საჭმელი და თან ყველაფერს ტეხავენ. ნუ ნერვიულობ, დღეს კინოში წავალთ და ყველაფერი კარგად იქნება. რაიან, შენი საყვარელი ფერი რომელია, ვარდისფერი თუ ლურჯი? გასაგებია, როგორი ნამცხრევი მოგწონს, შოკოლადის თუ ვანილის? შავი შოკოლადი. კარგი, და შენი საყვარელი ფილმი? შავი ეკრანი. მგონი ლეილამ სხვა შეყვარებული უნდა მოძებნოს. მოიცა, რა თქვი? არაფერი, უბრალოდ რაღაც ვიკითხე. ეს დაინახეთ? კალათბურთელი სმაილი მარტო ხელაა? არ ვიცი, მაგრამ უცნაურია. დიმა ახლა პრობლემებს ეძებს, არადა სკოლის მერე ერთად უნდა გვეთამაშა. კოსტა, დიანაც არ არის ბევრად ჭკვიანი, მან შესთავაზა სიმართლე თუ მოქმედება რომ ეთამაშათ. არ მესმის, ისევ რამე ხო არ ხდება? კოსტა, რა ნაპერწკალი, დიანას და სმაილის ურთიერთობა არის? რა აი ისი, აუ, აი ისე მეფიქრება სულ ჯანდაბა. დიმა, მოდი ჯერ შევთანხმდეთ, რომ ახლა გაკოცებ, მაგრამ სკოლაში არ ივლი და არ იტყვი, რომ რაღაც ურთიერთობა გვაქვს. არაფერი ეგეთი, უბრალოდ თამაშის ნაწილი იყო, გასაგებია? კარგი დიანა, ჯერ მაკოცე. იმედი მაქვს სმაილი ვერ გაიგებს. გამარჯობა. ვინმეს დიანა ხო არ გინახავთ? გამარჯობა კალათბურთელებო. აი ეს პიცა გაგვიკეთე. დღეს კაფე არ მუშაობს. მადლობა იმ მოდურს უთხარით. კარგი, ესე იგი დიანა არავის არ გინახავთ. რაიან, რა გააკეთე, კაფე რატომ არ მუშაობს? არა უშავს, ახლა მაღაზიაში წავა და საჭმელს თვითონ მოგვიტანს. დიანა ახლა ფეხბურთელს კოცნის. ბლონდი, არ ვიცით სიმართლეა თუ არა. ხო, აი იქ საპირფარეშოში არის და ფეხბურთელს კოცნის. რა? სმაილ, დაწყნარდი. რა თქმა უნდა, ჩემი საქმე არ არის, მაგრამ დიანა და დიმა ერთად შევიდნენ საპირფარეშოში, ნასტია და კოსტა ელოდებიან. ბაყაყებო. მორჩა, დიმამ უკვე აკოცა. დიანა, ეს საუკეთესო კოცნა იყო ჩემ ცხოვრებაში. გამარჯობა, სმაილ. დიანა, ეს რა არის, რა ხდება? დიმას დაუბრუნდი, ძველი გრძნობები გაგახსენდა? სმაილ, დაწყნარდი. სმაილ, სმაილ, არ სწორად გაიგე, უბრალოდ სიმართლე თუ მოქმედება იყო. ხო, ასე იყო. ხო, და ვაკოცეთ, მერე რა? სმაილ, სიმართლე და მოქმედებას თამაში იყო. ვერ დავნებდებოდი ესე ადვილად, ხო იცი, ჩირლიდერები არ ნებდებიან არასდროს. კარგი, დიანა, გააგრძელე დიმასთან კოცნა. ჯანდაბა, დიანა, რა გააკეთე? დიმა გილოცავს, მას შენი ეშინია. დიმა, ჯანდაბა, რა გინდოდა? მწვანე რომ მოვა სკოლაში ყველაფერს ვეტყვი. გაიგე? დიანა, ის არ მადარდებს, მხოლოდ შენ მიყვარხარ. დიმა, მაგრამ მე არ მიყვარხარ, მე შეყვარებული მყავს სმაილი. დიანა, ჩვენ მაინც ერთად ვიქნებით, სმაილმა ხო გითხრა რომ ეს დასასრულია. ნასტია, ახლა რა გავაკეთო? არ ვიცი დიანა, მაგრამ მგონი შეყვარებული აღარ გყავს. არა ნასტია, უნდა გამოვასწორო ყველაფერი. ბავშვებო, დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დააჭირეთ ზარს. იმედი მაქვს ყველაფერი კარგად იქნება სმაილთან, როგორმე უნდა გამოვასწორო. ხო და მე აი თან კარგი გნახავთ, კარგად, კარგად. Yeah.